და ტრანსნაციონალურ დანაშაულზია. სადაც საუბარი და ზუსტად ამ კონტექსტში გათვალისწინებით ადამიანი, რომელიც ამ ქვეყნის მოქმედი ხელისუფლების და მართლა მოქმედი ოლიგარქის მთავარი სამიზნეა, როგორ შეიძლება თუნდაც თეორიულ დონეზე დაკავებული იყოს იმ ტიპის მასშტაბური დანაშაულებრივი საქმიანობით საქართველოში. მით უმეტეს საქართველოში, ხო. თქვენც იურისტი ბრძანდებით ამასთანავე და თუ ქონდათ შესაძლებლობა გაცნობოთ ამ პუბლიკაციას და რა. კი, გავეცანეთ დეტალურად ამ პუბლიკაციას, გავყვეთ ჩვენი პასუხი რამდენიმე ნაწილად. პირველი, ადამიანურად მოქალაქეობრივად ბრალდების დონეზეც კი ძალიან უსიამოვნოა, ხა ამას ნურავენ უარყოფს, ძალიან უსიამოვნო და არაკომფორტულია, რომ BBC-ზე, რომელიც უდაოდ ძალიან კომპეტენტური და ავტორიტეტული მედია საშუალებაა მსოფლიო მასშტაბით, ასეთი ტიპის პუბლიკაცია ქვეყნდება. მე ასევე გავიცანე დავით ეზერაშვილის განცხადებას, რომელიც მთლიანად უარყოფს რაიმე კავშირს და აპირებს, რომ სამართლებრივი გზებით იდაოს ამასთან დაკავშირებით. ადვოკატის განცხადებაც მოვისმინე. კი ბატონო, ანუ მე უბრალოდ ორ რამეზე გავამახვილებ ყურადღებას, ანუ რაც მე დანამდვილებით შემიძლია ვთქვა, როგორც მოქალაქემ, როგორც ერთმა რიგითმა ქართველმა. პირველი, ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც ამბობს, რომ პუტინზე გაქვს გაცემული დაპატიმრების სანქცია, თორმე არნიშნავს, რომ პუტინმა რაიმე დააშავა და ეს ჯერ კიდე სასამართლოს გასაჯელია და დასადგენია და მერე იტყვიან რამეს. ანალოგიურად ამბობენ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ გაცემული დეზიგნაცია, რომ 4 კონკრეტული პირი სანქცირებული იქნას პირველად საქართველოს ისტორიაში, ეს თურმე არაფერს ნიშნავს, ვინაიდან მტკიცებულები არა აქვთ. რა ვიცი, რიგით რაღაც პოზიტივის მაყურებელს თუ წამყვანებს, ანუ ქართულენოვან რუსულ მედიას, და ამასთანავე გვეუბნებიან, რომ ამ შემთხვევაში აი ჩვეულებრივი თუნდაც საგამოძიებო ჟურნალისტიკა გადამწყვეტი რაღაც მნიშვნელობის ქონეა მათთვის. ეს ერთი. მეორე, პირადად ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, ნებისმიერ სცენარში, ღმერთმა დაიფაროს ხოლმე, ნამდვილად არ მინდა, რომ ამ თემის რომელიმე ნაწილი მკეზერაშვილის გარდა იქ რამდენიმე სხვაგვარიც არის გაჟღერებული და მე რამდენიმე ამ ადამიანს ვიცნობ, იურისტები არიან მათ შორის, ხო? მე ნამდვილად არ მინდა, რომ რაიმე 1%-ს კი სიმართლე გამოდგეს, მაგრამ დავუშვათ, არის. ჩემთვის, როგორც ერთი რიგითი მოქალაქისთვის, ეს აბსოლუტურად არაფერს არ წვლის. მე ამ ქვეყნის მოქალაქე, ამ საქმის მკეთებელი, რომელსაც ვაკეთებ, ამ ბრძოლის ერთ-ერთი რიგითი მონაწილე, არც კეზერაშვილის გულისთვის, არც სააკაშვილის გულისთვის, არც ჩვენი წინაპრების გულისთვის, მე ვარ ამისთვის, ამ საქმეში და ამ ბრძოლაში იმიტომ, რომ მინდა ჩემი ქვეყანა იყოს თავისუფალი, დამოუკიდებელი რუსეთისგან ბოლომდე თავისუფალი, ასე ვთქვათ, და ცივილიზებული სამყაროს ნაწილი. და რაც არ უნდა მოხდეს, ვიმეორო, ღმერთმა დაიფაროს, ხო, მე ჯერა რომ ეს არ დადასტურდება, ყოველ შემთხვევაში ვიმედოვნებ, რომ არ დადასტურდება, ივანიშვილის მიმართ, ამ რეჟიმის მიმართ. ჩემი, თქვენი და ჩვენი დამოკიდებულება არა საერთოდ არ იცოდა, არაფერი არ იცულება. შესაბამისად ძალიან ტყუილა გონიათ ვიღაც რიგით ზარქუებს თუ შათირიშვილებს, რომ ამით გააправებენ იმას, რომ დაუშვათ აფრიკის მეორე ძალიან დიდი ბოდიში ხა კენიასთან, მაგრამ აფრიკაში რო ანტიკორუფციული საგამოძიებო კომისია არის ივანიშვილთან დაკავშირებით, ამას ხა ვერ გადაფარავენ ვერაფრით, ხო? ან თუნდაც ისინი რასაც ემსახურება ფორმულას არედაქციო პოლიტიკა, ასე ვთქვა, და აქ მომუშავე ჟურნალისტების პრინციპები და დამოკიდებულება რაიმე შეიცვლება. და ძალიან ზუსტად ის мотиваცია გვაქვს, რაც ახსენე და აღარ გავარკვევ. აბსოლუტურად გეთანხმები და რაც თავარია, ქალბატონმა დეგენმა დღეს თქვა ეს. რუსეთება, ჩვენ გვინდა თავისუფალი დემოკრატიული საზოგადოება, რომელიც თითოეული წევრიც დაცული იქნება კანონით და რომელიც იქნება თავისუფალი ცივილიზებული სამყაროს წევრი. ეს არის ჩვენი სარედაქციო პოლიტიკის ძირითადი ხაზი. მოდით გადავიდეთ მოსამართლეში. ხო, როგორც ქალბატონმა დეგენმა დღეს სწორად აღნიშნა, ზუსტად ეს არის, ანუ მისი მთავარი გზავნილი, რომელიც მან ამ თემიდან ამ ეტაპზე გამოიტანა. თუ რამდენად მნიშვნელოვანია თავისუფალი საგამოძიებო ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი ჟურნალისტიკა და ეს, მე მგონი, ძალიან კაფიო გზავნილი არის ივანიშვილის რეჟიმისთვის. საზა, მოსამართლეების დასანქცირება არ არის მხოლოდ ქართული მართლმსაჯულებისადმი გზავნილი ამერიკის შეერთებული შტატების, თუმცა პირველ რიგში სასამართლო კორპუსისთვის. რა გზავნილია ეს სხვებისთვის, რომლებიც ხედავენ, რომ დასავლეთის სიტყვებიდან გადავიდა უკვე მოქმედებაზე? თუ შეიძლება მე ორი სიტყვით ასევე გამოვეხმაურებ იმას, თუ რამდენად სამართლიანი იყო ეს სანქციები და რამდენად დასაბუთებული იყო. შორს რომ არ წავიდეთ, შეგვიძლია გავიხსენოთ თავად ქართული ოცნების წარმომადგენელთა სიტყვები ამ კონკრეტულ მოსამართლეებზე. გავიხსენოთ მაგალითად რას ამბობდა მაძე თეა წულუკიანი 7-8 წლის წინ.
ლაპარაკობ და ალბათ დაახლოებით იგივე სასაც ლაპარაკობ ჩვენ. უბრალოდ მე კონიუნქტურას მიხვდა, მოერგო, მიხვდა რომ ეს მართსაჯულების რეფორმის ტალღები თუ რეფორმათა ტალღები, რომელსაც ის ვითომ ატარებდა თვალთმაქცურად სინამდვილეში ზუსტად ამისთვის იყო განკუთვნილი და განპირობებული რომ სისტემა ჩაქვითკირებულიყო და დღეს ლაპარაკობს კარდინალურად განსხვავებულს, თორემ თეა წულუკიანი რვა წლის იგივეს ამბობდა, რასაც ნაზი ჯანეზაშვილი. მე დაახლოებით ყოველ შემთხვევაში ამ არ მინდა ცუდად გამოვიდეს, მაგრამ ამ კონკრეტულ მოსამართლეებთან დაკავშირებით, ხო? რაც შეეხება იმას, თუ რას ნიშნავს ეს სანქციები, თავისთავად ეს არის მორცხვი პირველი ნაბიჯი, მორცხვი იმიტომ რომ შეეხება ორ პირს, ოთხ პირს უკაცრავად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე შეეხება მათი ოჯახის წევრებს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი, მაგრამ რო დავფიქრდეთ აი ზოგად ისტორიულ კონტექსტზე, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში დასავლეთმა დაასანქცირა საქართველოსთან ვინმე აი ესეთი რანგის პირი. რეალურად ხელისუფლება. ოღონდ არათავად ხელისუფალი, აღმასრულებელი ხელისუფალი არ დაასანქცირა, ხო? ეს არის ერთგვარი გამოსავალის დატოვება. და კიდე უტოვებენ, მე ვიტყოდი ერთ არა, შეიძლება 2 და 3 ნაბიჯსაც უტოვებენ კიდე უკან დასახვის ივანიშვილს, მაგრამ ჩვენ რასაც უყურებთ, ამ ნაბიჯის გადადგმას და უკან დახევას ივანიშვილი არაპირებს. თქვენ ბძანეთ ხაბატონაზე, რომ 25 მოსამართლე გამოეხმაურა ამას, მაგრამ ვინც გამოეხმაურა, ნახეთ როგორ გამოეხმაურა, ხო? ალბათ ყველაზე ოდიოზური მოსამართლეები, ზოგი გრიტეშვილი, ზოგი ლადოკაკაბაძე, რომელმაც ფათაშორის საკუთარ სასამართლოში უჩივლა ფადიასლეს რამდენიმე წლის წინ, ვინაიდან ფადიასლე თქვა, რომ ეს კორუმპირებული მოსამართლეაო და საკუთარ სასამართლოში უჩივლა, რომ არა ვარ კორუმპირებულიო და ნუ მე მოხდა ასეთი რამ, რომ უზენაეს სასამართლოში წააგო. მადლობა ღმერთს, ან მთლიანად ჩალით არ არის ქვეყანა. ამავდროულად მათი განცხადებები უმეტესობის შინაარსობრივად სავსე იყო შაურაზმული ანტიამერიკანიზმით, ხო, რომელიც თურმე რაიმალებოდა მათში, ხო, ანუ ზოგმა შეახსენა ვიეტნამის ომი, ზოგმა საუბარი დაიწყო რაღაც სოლოვის ხესი შეცვლაზე, მითი ლეგენდა რაღაცა და გეგონებათ უყურებდით რუსეთის რომელიმე აი სახელმწიფო არხს, როდესაც მათ უსმენდით, ხო? სინამდვილეში რომ დაუბრუნდეთ აი სულ თავიდან რაც თქვით, ჩვენთვის ამ აი ამ გადაწყვეტილებით კიდევ უფრო თვალნათელი ხდება თუ ვინ მართავს საქართველოს და არიცვლება ის ფაქტი, რომ აი მიუხედავად აი დროებითი პატარა გადაფარვისა, რომელიც მაგათად ალბათ დღეს ან შეიძლება ხვალაც გასტანოს ამ თემამ, ხო? ხელისუფლებაში რჩება ის ძალა, რომელსაც აქებენ ლავროვი, სიმონიანი, ზახაროვა, პესკოვი და ასე შემდეგ და რომელიც მე თავის მხრივ ლანძღავს დასავლეთს, ლანძღავს გერმანიას, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროკავშირს და ასე შემდეგ. რას ნიშნავს ეს ჩვენთვის ისტორიულად? ნიშნავს ნამდვილად იმას, რომ ნუ დასავლეთმა დაიწყო კმედითი ნაბიჯების გადადგმა ქართველი ხალხის ხარდასაჭერად. ძალიან დიდი იყო ხელისუფლების მხრიდან მოლოდინი, რომ რაიმე ისეთი ტიპის სანქცია შეიძლება ყოფილიყო ან პირობა შეიძლება ყოფილიყო, რომელზეც სპეკულაციას დაიწყებდნენ, რომ აი საქართველოს ჯიან, ხო? ძალიან ნაცვლად გაყვეს დასავლეთმა მეგობრებმა ქართველი ხალხი და ის რეჟიმი, რომელიც დღეს ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგოდ მართავს ამ ქვეყანას საკუთარი კეთილდღეობისთვის და რუსეთის ყველა სურვილის და ნებასურვილის აღსასრულებლად. შესაბამისად, რა ვიცი ხარ, დანარჩენი ალბათ ჩვენ ხელშია და რაღაცა ქართულმა ხალხმაც უნდა გააკეთოს. ძალიან დიდი მაგასთან დაკავშირებით მაგულო კითხვა, მაგრამ ამანდე ის დასკვნითი კითხვა, რომელზე საუბარიც პრინციპში დაიწყეთ, მაგრამ თქვენ დაიწყეთ საუბარი იმაზე, რომ ეს ქართული ხალხისთვისაც არის გარკვეული სიგნალი და რა არის ამ სიგნალის მთავარი თეზი? ასე ვთქვათ, რისკენ არის მიმართული? ეს არის რა თქმა უნდა წამახალისებელი სიგნალი ქართული ხალხისთვის, რომ დასავლეთი როგორც იქნა გამოვიდა იმ ილუზიებიდან, რომ შეიძლება ივანიშვილთან რაიმე საქმის დაჭერა, რომ ივანიშვილი შეიძლება რაღაცა ცდილობს პროდასალური თვალსაზრისით, მაგრამ ვიღაც ეშინია, ანუ დიაგნოზი დაისვა. ყველაზე ბოლოს დაისვა დიაგნოზი ამ რუსული კანონის აი ესეთი ველური გზით გატანის ცდილობის დროს. და შესაბამისად დასავლეთმა ამ გზით ქართულ ხალხს უთხრა, რომ ეხა ჩვენ თქვენთან ვართ აი ამ ისტორიულ ბრძოლაში. მეორე მხრივ ეს იყო ძალიან კაფეო გზავნილი შემსრულებლებისადმი, ვინაიდან შემსრულებლებს აქვთ ორი რამის იმედი: ერთი, რომ პატრონი უძლეველია და ისინი უკვე გზნობენ, ხედავენ ძალიან ნათლად თვალმაშორის აი შვეიცარიულ ბანკების თვალსაზრისით. იმაზე თუნდაც სანქციები ხა მართლა მურუსიძეს პირადად მურუსიძის თემა ხო არ არის, ეს არის რა ვიცი ყვითელი ბარათი ივანიშვილს. ხედავენ რომ პატრონი უძლებელი არ არის, რაღაც აბსურდულ ვერსიებს ავითარებენ, რომ სააყაშვილი თუნდაც ყიდულობს რაღაც ჯილდოებს, რა ვიცი ხა ბიძინა ივანიშვილს ფული აქვს, რაღაცა ჯილდო, რაღაც პატარა მედალი მაინც იყიდოს, პატარა ნაჩოკი მაინც იყიდოს, ხო, მაგრამ ვერ ყიდულობს ამას, იმიტომ რომ ნუ
აბსოლუტურად შავს სიაშია ცივილიზებული სამყაროს გადმოსახედიდან და კიდევ ერთხელ გავიხსენებ ჰანა არენტის დაკვირვებას. ჰანა არენტი დაესწრო 1961 თუ 2 წელს აიხმანის პროცესს, ადოლფ აიხმანის პროცესს იერუსალიმში და დაწერა ძალიან მაგარი წიგნი აიხმანი იერუსალიმში ბოროტების ბანალურობის შესახებ. და იქ საუბრობს იმაზე, რომ ეს აიხმანი არის ძალიან ჩვეულებრივი ადამიანი, ჩინოვნიკი, რომელიც ვერ ხვდება რა დააშავა. ის ფიქრობს, რომ პრინციპში მე ჩემს საქმეს ვაკეთებდი, მე დავალებას ვასრულებდი და ვერაცნობიერებს თუ რამხელა ბოროტების ნაწილია, რამხელა ბოროტების საკვანძო ნაწილიც არის, მე ვიტყოდი, ხო? და სინამდვილეში ეს დიდი ბოროტება აი ასეთ პატარა ჭანჭიკებზე დგას. აი ეს გზავნილი დღეს არის აი ამ შემსრულებლების მიმართ, რომ თქვენ ვერ დარჩებით ანონიმური, შეგეხებათ ეს ყველაფერი თქვენ, თქვენ შვილებს, თქვენი ოჯახის წევრებს, რომლებიც გინდათ რომ ხო არ გინდათ რომ რაღაც ასტრახანში და ელისტაში იყვნენ, არა? გინდათ რომ იყვნენ ლონდონში, ვაშინგტონში და პენსილვანიაში, როგორც ხოთაშორის პრემიერის შვილია და მე ძალიან მინდა ხა მარტო ის ერთ-ერთი ხელისუფლების მეხოტბე რო ხევს თავის ამერიკულ ვიზას, ყოველ შემთხვევაში აფერისტულად ხევს რაღაც ქაღალს მაინც ხო რა ვიცი, ეგებ ჩაუდგენ კამპანიას სათავეში, რომ ეს ბავშვი დავიხსნათ ამერიკული გავლენებისგან. დავიხსნ ნუ ჩავაგდებ ამ ტრის ხახაში, ხო? თუ მთელი ხელისუფლებისთვის ამერიკა თუ მტერია, ჩამოიყვან ანუ გაუშვა რუსეთში, არ სადმე წნორის უნივერსიტეტში გაუშვა, კაცო. ხო, შესაბამისად ეს უნდა იყოს ყველა მათგანისთვის და არის კიდევაც გზავნილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დღეს პოლიტიკურ ველზე და ჩვენ ამაზე გხრიად გვისაუბრია, ისეთივე არასახარბიელო ვითარება პარტიულ სურათს გულისხმობ, როგორც ალბათ ბოლო წლებში სულ არის. მიუხედავად ამისა, ხალხის როლი, საზოგადოების როლი იმდენად გაზრდილია, რომ შეუძლებელია ეს ბრძოლა არ დასრულდეს გონივრული, სამართლიანი და ქართული ხალხისთვის გამარჯვებული გამოსავლით. მადლობა ზას.